მოკიდებული მაშხალები პრემიერ ღარიბაშვილის სახლთან და ხმაურიან აქციაზე დაკავებული 7 აქტივისტი. გადის თუ არა გამოხატვის თავისუფლების ზღვარი იქ, სადაც პრემიერის ეზოს ჭიშკარი იწყება. ჩვენ სახელმწიფო არ დაუშვებს მსგავს ტიპის პროვოკაციას და დესტრუქციულ ქმედებას. Ეს მოვისმინეთ აბსოლუტ აღმაშფოთებელი ბრიყული განცხადება. ის რასაც ღარიბაშვილი დესტრუქციულ მოქმედებას ეძახის, ეს არის რეალურად სიცხვის თავისუფლება და პოლიტიკური თავისუფლება. აქციები და კონტრაქციები ისევ თანამედროვე საქართველოს ცხოვრების წესი ხდება, რატომ გადადის პროცესები პოლიტიკური ტრიბუნებიდან ქუჩაში. ეს ყველაფერი რაღაცა ერთიანი კომპოზიციის ნაწილია, რომელიც დესტრუქციულ და პროვოკაციულ ქმედებებს ისახავს მისდად. ღარიბაშვილი უკვე აბსოლუტურად არაადეკვატური ხდება. აქციები და პროტესტები ჩვეულებრივი ფორმა და გაგებით უნდა მოიგედოს. აქციების ახალი ტალღა ბაჩო ახალაიას მხარდასაჭერად და აქციები ბაჩო ახალაიას წინააღმდეგ. 7 გამამართლებელი და 1 გამამტყუნებელი განაჩენის შემდეგ თავდაცვის ყოფილი მინისტრი ახალი ვერდიქტის მოლოდინშია. თუ ბერძენი მოსამართლე და ფრანგი მოსამართლე ნახულობს საქმეში პოლიტიკურ მოტივაციას, რატო ვერ ნახულობთ ქართველი მოსამართლეები პოლიტიკურ მოტივაციას? ხვალ სასამართლომ ბაჩო ახალაიას კიდევ ერთი განაჩენი უნდა გამოუტანოს. გადაწყვეტილების გამოცხადებამდე 1 დღით ადრე, რა არგუმენტები აქვს დაცვის მხარეს და რა სიტყვოვენ ახალაიას მოწინააღმდეგეები? თავდაცვის ყოფილი მინისტრის საქმე არჩევანში. ეს არის რუსული დავალება, ბაჩო ახალაია დღეს ციხიდან არ გამოვიდეს. სასამართლოსაგან ველოდებით მხოლოდ ერთს, ეს არის გამამტყუნებელი განაჩენი. პროკურატურა კრიმინალი დღეს არის შერწყმული. პოლიტიკური განცხადებებიდან ცეცხლმოკიდებული მაშხალების აქციებამდე, ყველაფერი ვითაც დაგაბახსოვრდათ გასული კვირა, აქ რუსთავიორზე, არჩევანში. დღეს ერთმანეთის პირისპირ, ოპოზიცია, ხელისუფლება და ხალხი.